Parto mashtabiani saertashoriso stavleba ghirseuli partneri 2017 ofitsialurad gakhsnilia. Stumrebma da ghonistiebashi monatsile pirebma tsutieri dumilit pativi miages sabzolo mokmedebebsa da saertashoriso misiebshi dagupuli jariskatsebis khsovnas. Зала партнёробашия эс мравал эровнули ставлебис мтавари гзавнилия. Мас шинатоса да миси мокавшире 8 ქვეყნის ჯარისკაცები არიან ჩართულები გახსნის ცერემონიის მონაწილეებს. დღეს პრეზიდენტმა, პრემიერმა, თავდაცვის მინისტრმა, გენერალური შტაბის უფროსმა და შეერთებული შტატების ელჩმა სიტყვით მიმართეს. რა განცხადებები გაკეთდა ვაზიანის ბაზაზე ამის შესახებ ლიკა ალელიშვილი საუბრებს მოამბის ეთერში. Браво, леро, нули сауле багирсе, ули партнери, ориета, чудмети, у кого официал урад гаих, снатгес, гахни с церемонией, сестра Бодрен, сакартолос, президенти, премьер, министри, таудецус, министри, да, генерал Уриш, да, бисо, упроси, ром, лебмец, сит, хут, ми, мертес, картол, да, америкел, а себе, сауле баши монец, лес, хуа, кое, не бисам, хедром, сам, сахурепс, трес, у сауле бис, гахни с официал урони, стеба, сестра Бодрен, министр, та, кабинет, и с хват, арму, мат, кенебит. Амуништалованес. Ერთობლივ სწავლებას უკვე გააჩნია თავისი ტრადიცია. მე ვერ აღწერდი უფრო სწორად ჩვენ ერთობლივ წორჩნას, ვიდრე ეს სახელი, ღირსეული პარტნიორი. Სწორედ ჩვენი ჯარისკაცების ერთგული სამსახურის და საერთაშორისო უსაფრთხოებაში შეტანილი წვლილისთვის მიიჩნევს დღეს ჩვენს ქვეყანას ღირსეულ პარტნიორად ყველა ჩვენი პარტნიორი. Დარწმუნებული ვარ, მესწავლება ჩვენი ჯარისთვის მეტი პროფესიონალიზმის, მეტი სიმტკიცის, მეტი საბრძოლო მზადყოფნის და სტრატეგიულ და საერთაშორისო პარტნიორებთან მეტი თავსებადობის მომტანი იქნება. ხოლო ჩვენი ქვეყნისთვის ეს იქნება მეტი მშვიდობის, მეტი უსაფრთხოების და მეტი სტაბილურობის გარანტი. ქართველმა სამხედრომ პარტნიორებთან თანამშრომლობით დაამტკიცა თავისი თავდადება, პროფესიონალიზმი და დაიმსახურა ღირსეული პარტნიორის სახელი. დღეს ჩვენ უფრო ფართომასშტაბიან წურთნებს ვიწყებთ. ამ წურთნებს დასაბამი 2015 წლიდან აქვს, როდესაც მასში მხოლოდ ორი ქვეყანა, ამერიკის შეერთებული შტატები და საქართველო მონაწილეობდა. დღეს მან უფრო დიდი დინამიკა და ფართო მასშტაბები შეიძინა. მე წურთნები მიმართულია მშვიდობისკენ და სტაბილურობისკენ. ეს არ არის არავის წინააღმდეგ მიმართული წურთნები. საქართველო ამაღლებს თავის თავდაცვის უნარიანობას და ასევე ამით ჩვენ ვახდენთ კიდევ უფრო მეტ კონტრიბუციას და თავსებადობას ევროატლანტიკურ უსაფრთხოებასთან და ჩვენი პარტნიორების შეერაღებულ ძალებთან. დღეს სამხედრო მოსამსახურეებმა ისაუბრეს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ღირსეული პარტნიორი 2017-ის ჩატარება საქართველოში და რამდენად მნიშვნელოვანია მასში მონაწილე სამხედრო მოსამსახურეებისთვის ამ სწავლებაში მონაწილეობის მიღება. მნიშვნელოვანი სწავლება ტარდება, როგორც მოგეხსენებათ, გასულ წელთან შედარებით უფრო ბევრი ქვეყანა იღებს მონაწილეობას. ერთადერთი მიზანი ამ სწავლებისა არის ის, რომ ჩვენი შეერაღებული ძალები, ნატოს წევრი ქვეყნების შეერაღებული ძალები და პარტნიორი ქვეყნების შეერაღებული ძალები გავხვდოთ ურთიერთავსებადი. მე ძალიან მიხარია, რომ ამ სწავლებაში ვიღებ მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანია ღირსეული პარტნიორის ჩატარება, განსაკუთრებით ჩვენთვის, სწავლებაში მონაწილე სამხედრო მოსამსახურეებისთვის. მრავალ ეროვნული სწავლება ღირსეული პარტნიორი 2017, როგორც უკვე გითხარით, დღეს ოფიციალურად გაიხსნა. ის 12 აგვისტომდე გაგრძელდება. მასში მონაწილეობას კი ნატოს წევრი და ასევე მოკავშირე სულ ჯამში 8 ქვეყნის სამხედრო მოსამსახურეები იღებენ. Муамбис етерчи ლიკა ალელიშვილი საუბრობდა.